Dann hat er Juli, dann
მაფერი ამ გაგიც ნაკარები ახალი წელია დარეკეცა იმერე ფიქსენ ფასი ეს ყველა ბავშვა და ყველა ფერია წვირი იქ ფინია ახალი წელია
ვახტი თოვლის პაპა დღეს ყველგან ვერ მოდის წერილი გამოგვიგზავნა ნახო რა დაგწერა ამ წერილში ძალიან საინტერესოა ჩემო პატარა მეგობრებო დიდი სულილი მქონდა სახაცმო ზეიმზე ქცეოდი მაგრამ თქვენგან წერილები არ მიმიღია იმედია წელს კარგად ისწავლეთ წერა კითხვას და გაიცავს შეძლებთ წერილების მოწერას გამიზიარებ თქვენ ჩანაფიქს და სურვილებს მაშინ მეც შევეცდები ბეჯითი და წარმატებული ბავშვები გავახარო ჩემი სტუმრობით ახლა უყურადღებოდ აქტობებთ ამ წერსაც გიგზავნით მცირეოდენ საჩუქრებს რომელსაც თქვენი მასწავლებელი და მშობლები გადმოგცემენ გისურვებთ ბედნიერ ახალ წელს აი ეს წერილი გამოგვიგზავნა თოვლის ესე იგი მაინც მივიდეთ საჩუქრები დავიმსახურებ ხო აი ახლა თქვენი საყვარელი მეორე დედა გადასაჩუქრებს თქვენ ლამაზი საჩუქრები Thank you.